ჰეი, მოგესალმებით მეგობრებო, დაგემრით მორიგ ვიდეოთი და ვიღებთ Crash Royale-ს. გადავწყვიტე, რომ მე თამაშა კიდევ ერთხელ ეს თამაში და წესულ აბა ხშირად იქნება ვიდეოები, აი ძალიან მაგარი თამაშია, ძალიან მომეწონა და მირჩიეს, რომ ეს გადამეღო. დიდი მადლობა კაცი გამოწერისთვის ყველას. ყურში ხართ. იმედია, გამოიწერთ არხს და ლაიქეთ ამ ვიდეოს, რადგან ჩემთვის მოტივაციაა ეს ყველაფერი და ძალიან გამეხარდება, თუ გამომიწერთ არხს და ლაიქეთ ამ ვიდეოს და კარგად მოექცევით არხს. ნუ მოკლედ, არ მაქვს ისეთი კარგი აკაუნთი, მაგრამ აქაჩა ვცდილობ და რჩევები დამიწერეთ კომენტარებში რა, როგორ, რანაირად უნდა გავაკეთო. ნუ არ მითამაშია ეს თამაში, აზრი არ ვარ რა ხდება, პროსტა ვიცი, რომ კარტებია ერთი და უნდა შეუტიო. ფრედ მიდის თამაში და ვცდილობ ყველაფერი გავაკეთო, რომ მოვიგო. ყველაფერს გაკეთება ვცდილობ და აი ეს რობოტი გავუშვი, ძალიან ძლიერია ეს რობოტი. აგერ გიგანტიც მოდის ჩვენ და სამწუხაროდ. აუ, იმედია, კარგად დასრულდება ეს ყველაფერი. მე გავუშვი გიგანტი, მაგრამ დაესიენ ის პატარა რაღაცეები და უახერხეს და გამიადგურეს ბაზა. ერთი ბაზა გამიადგურეს, მაგრამ არა უშავს, შეუდი ეს ყველაზე დიდ კოშკს. იქნება რამე მოვიმოქმედო, მეც ვცდილობ ყველანაირად, რომ მოიგო, უფრო მეტი შანსი მას აქვს მოიგოს, იმიტომ რომ ძალიან low ვარ მასთან შედარებით. იმედია, მოვიგე, ყველაფერს ვცდილობ, რომ მოვიგო. აგერ გავუშვით მებრძოლი, ნეკ აქვია მგონი ამ მებრძოლს. თუ არასწორად ვამბობ, მოდი გიხდით. გიგანტი გამოუშვა სამწუხაროდ ჩვენთან. ოპა, ოპა, გავანადგურეთ, მოვახერხეთ განადგურება. ჩვენმა გიგანტმა შეუშალა ხელი ჩვენთან მოსვლაში. კარგად თამაშობს ისიც, ჩვენი მეტოქეც აფასებ ძალიან მის თამაშს, აი ძალიან ბევრი იწვალა და ამასობაში კიდეც გავანადგურეთ, მოვიგეთ მეგობრებო, მოვიგეთ. თქვენ კი ამასობაში არ დაგავიწყეთ ვიდეოს და ლაიქება, არხის გამოწერა, რადგან არ გამოგცეთ ასეთი მაგარი ვიდეოები. თუ გიყვართ Crash Royale, დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და აი მაგარ ვიდეოებს გვერდებით. აი თქვენც დამიწერეთ რა რჩევები, რა გავაკეთო შემდეგში, რა გადავიღო, კიდევ სხვა თამაში მოგწონდა, არ ვიცი. თქვენ რაც გესიამოვნებათ, იმას გადავიღო. მე აი არც ერთ თამაში არ მაქვს პრობლემა, პირიქით ჩემთვის სიახლე იქნება, გავტესტავ და აი თქვენს გაგიხარდება და მეც. და დაიწყო ამასობაში ჩვენი მეორე მატჩი. ლაპარაკში ვიყავი გართული და შემომიტიეს და პირველი ბაზა გამინადგურეს უკვე ლაპარაკში. ლაპარაკით ვიყავი გართული და ოპა, ჩვენს უტევთ ისიც გვიტევს, ჩვენ იმას უპირატესობა აქვს. აგერ ბომბა ვესროლე, მეც გავუნადგურე. თანაბარი თამაში მიდის ჯერჯერობით, მაგრამ ის უფრო გვიტევს, ჩვენ ვერ უტევთ, ჩვენ დაცვაში ვარ ჯერჯერობით. იმედია, რაღაცას მაინც გავაკეთებთ, იმიტომ რომ ასე თუ გაგრძელდა მოგვიგებს, ამიტომ სხვა რაღაცა უნდა მოვიფიქრო და უნდა გავაკეთო ჩემი მაქსიმუმი. აგერ გაურაშე, წავედი ჩემი დრაგონებით, მაგრამ მომიკლეს ჩემი დრაგონიც. დრაგონი, სამი დრაგონი ყავდა რაღაცა. არ ვიცი ამის სახელები, მათი სახელები, ბოდიში გიხდით. ვინც იცით და არ გსიაოვნეთ. ოპა, გიგანტის მოკალით. ეს მაგარი ძლიერი რობოტია. ეს მიყვარს მე Clash Royale-ში. აი ძალიან. ოპა, კარგად ურაჟად ბომბაც გადაუგდე. იმედია მოვიგებთ. თუ არა და ერთი რაღაც წეგება სულ ხო ვერ მოიგებს ადამიანი, ერთი წაგებაც არაფერი არ არის ჩვენთვის. ოპა, კარგად ურტყავს. ყველაფერს ვცდილობ რომ გავაკეთო. ყველაფერს ვცდილობ და გიგანტი დასვა, არა. ძალიან ცუდია. გიგანტი მოდის, იყველო, ცდილობენ ჩემი დასპაუნებული ჩერექტერები, პერსონაჟები.